გზის მეორე მხარეს გადავიდეთ ყველა. მსვლელობას დავიწყებთ გზის იმ მონაკვეთიდან. საშვეთის წინ და მიმდებარე ტერიტორიაზე რომ გავჩერდეთ და იქიდან 1-5 წუთში, მაქსიმუმ 15 წუთში დავიწყებთ მსვლელობას. და როგორც ტრადიციულად კიდევ ერთხელ ვიტყვი, ყველას გასაგონათ, რომ ჩვენი მსვლელობა არის მშვიდობიანი, არანაირად არ შედივართ კონფლიქტში პოლიციასთან, არ ვეჭვდებით და მაქსიმალურად კოორდინირებულად გადავაადგილდებით პროტესტის მიმდინარეობისას. სანახავ სიდგეზეს, იცით თქვენ და ამიტომ მე ვერავის ვერ დავუშლი, რომ ვინმეს ადრე დარჩეს, ეს თქვენი გადაწყვეტილება, მაგრამ ძალიან ვთხოვთ, რომ უფრო კოორდინირებულად ვიმოქმედოთ. იმედია, ამ ჩემს თხოვნას გაითვალისწინებთ. მადლობა მეგობრებო და ნელ-ნელა თუ შეიძლება გზის იქ და მხარეს კავშირის ტერიტორიაზე გადავიდეთ და მსვლელობას იქიდან დავიწყებთ. ცოტა ადრე უნდა წავიდეთ. ასე და მხარეს თუ არ იწყება, მსვლელობა იწყებს გზის იქ და მხარეს. ნელ-ნელა გადავიდეთ კავშირის მხარეს, ვინც შეეწყობა მსვლელობას. მარკეტინგ სასწავლი ამათ ფსიქოლოგი. ანუ რა უფრო ცოტა ბევრი გადახვედი რა.